Gasul celos da itvaleste, gasul celi aghmochinda absolutori maximumi gaqidvebit pirpitebis. Pirpitebis anu igive vinilis, igive gram pirpitebis, rogorc ginat ise da arkvit. Imisi, ola shemtkhovashi, rasats nandvili melomanebi aghiareben da bolomde misi ertgulebi rchebian. Gasuli tseli gaqidvebis mikhedvit pirpitebis iqo qvelaze meti bolo 20 tslis ganmavlobashi. Anu es statistika mzardia da dghesdgheobit ai am statistikis gatsnobis shemdeg am qvelaperma msofrios atkmevina shemdegi sitqvebi vinili ar momqdara gaumarjos vinils ai am sitqvebit. Me vichido chves msmenelebs shoris bevri არის მელომანი, განსაკუთრებული მელომანი, თქვენ ძალიან ხშირად გვირეკავთ ხოლმე და მაქსიმედი რომ ახლაც დაგვირეკავთ და ამ თემაზე საუბარს რამდენიმე წუთს დაუთმოთ. Როგორ შეიძლება დღეს განვიხილოთ ეგრეთ წოდებული ვინილი? Მოდი ვიხმაროთ, გამოვიყენოთ ეს სიტყვა, რადგან სოფლიო იყენებს და ჩვენც გნებათ ფირფიტები დავარქვათ, მაგრამ ფირფიტა მაინც ზოგადად ბევრ ამასთან ასოცირდება და კონკრეტულად მუსიკალურ ფირფიტებზე იმას, რასაც ნემსით ვიღებთ ამ ხმას, რომელიც დღემდე განუმეორებელია მელომანების აზრით, მაინც ესეც თქვენი აზრით, დღესდღეობით რა არის ეს მხოლოდ და მხოლოდ რაღაც მაგიური რიტუალი, როდესაც ფრთხილად ფირფიტას გადააცლი, მტვერს დაადებ, ნემს დაადებ და შემდეგ მუსიკას უსმენ, თუ მხოლოდ და მხოლოდ, როგორც სპეციალისტები ბოლო წლების განმავლობაში ამტკიცებენ, ეს უკვე ძალიან მოძველებული ტექნოლოგია, რომელიც ძალიან ბევრი სხვა მოძველებული ტექნოლოგიის მსგავსად უკვე დავიწყებას მიეცემა და აღარავის აღარ დასჭირდება. Თუმცა ვერ იტყვი, მელომანები ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებული MP3 ფორმატი იქნება თუ სხვა ნებისმიერი ფორმატი ციფრ მუსიკისა ყოველთვის არ არის ის რაც უნდა იყოს და ყოველთვის რაღაცა თითქოს მკვდარია და თითქოს ცოცხალია მიუხედავად თავის ფონისა და ეგრეთ წოდებული წკაპაწკუპისა ვინილიდან მოსმენილი მუსიკა. Ძალიან მაინტერესებს თქვენს კოლექციას, ჩვენო მსმენელებო, ახლა ვინც გვისმენთ, თუ შემორჩა ეს ფირფიტები და დღემდე თუ ინახავთ და რა დამოკიდებულება აქვს საერთოდ, იმიტომ რომ თავის დროზე ალბათ ძალიან ბევრი წლის წინ როცა მუსიკის მოსმენა დაიწყეთ, მაშინ არ იყო ციფრული ფორმატი, არ იყო საერთოდ კომპიუტერი შეგვიძლია ესეც კვაც და რა თქმა უნდა მუსიკის მოსმენა შეიძლება მხოლოდ ფირფიტიდან ან ფირიდან, ლენტიდან ასე ვთქვათ, ჩაწერილი მაგნიტური ველით მიღებული აღქმა მუსიკისა. 240-91-92 ან 240-92-92-ია ჩვენი ტელეფონის ნომრები და შეგიძლიათ დაგვირეკოთ და გვითხრათ თუ შემოგრჩათ კოლექციაში, სახლში ის ფირფიტები რომელსაც უფრთხილდებით და თუ გაქვთ დღემდე კიდევ ფირსაკრავი ეგრეთ წოდებული თავისი ცვეთადი ნემსით, რომელსაც ჭირდებოდა ხოლმე გამოცვლა და ძალიან დიდი მოფრთხილება. Შეიძლება ერთის მხრივ ამანაც გამოიწვია ეს ყველაფერი, რომ მოფრთხილების და გამო ნაკლები კომფორტი იყო ვიდრე ციფრული მუსიკის მოსმენისა. თუმცა მე ნამდვილად მჯერა და რამდენიმე ადამიანს, მელომანებს, მუსიკოსებს, ვისაც ველაპარაკე, ყველანი ცალსახად ამობენ და მეც ვიზიარებ ამ აზრს, რომ ის ხმა სხვანაირი იყო, იმ ხმას ჰქონდა სულ სხვანაირი წნევა ბჭყალებში, რასაც ამობდნენ ხოლმე. Აი ხა ჩვენ ფონად რაც გვესმის, ისიც ვინილიდან აღებული ჟღერადობა არის და არა მხოლოდ ციფრული. Შეგიძლიათ მოისმინოთ და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში და გვითხრათ შემოგრჩათ თუ არა ფირფიტები და დღემდე იყენებთ თუ არა ფირსაკრავს. მსმენელი ხაზია, მოგესალმებით, დილამშვიდობისა, გამარჯობა. დილამშვიდობის. გამარჯობა. მიზმის წყალობით მე მაგალითად მაქვს გრამ ფირფიტები აუარება დაწყებული კლასიკიდან დამთავრებული ოპერებით. დიახ. ნამდვილად შეუდარებელი ჟღერადობა აქვს. დიახ. დღემდე იყენეთ ფირსაკრავი გააქვთ, უსმენთ ხოლმე? თუ უბრალოდ კოლექციაში გიდეთ. უსმენ ხოლმე, მაგრამ ძალიან განვიცდი, აი ნემსებს ვერ შოულობ ის ფირსაკრავების ბუნებით იყო. სხვადასხვა ეტაპობრივად მაქვს დახარისებული უფრო ძველი, უფრო აი ხო ცხდება თავისთავად ცოტადია. ახალი ნემს მაგალითად ვერ შოულობ, ვერ ინტერნეტში შევედი და ვერ ვიდი და ვერ ვშავხი და დავაბი და ამას განვიცდი ძალიან. დიახ. Anu gaçirda amishona, tumsa tkventvis. Ai, me mgoni unda daubrundet gram pipideps, verapeli amas ver. Ai, mi amit davitsqe saubari, rom ragatsnaert ubrundebian, imetoro sharshandeli tseli iqo gamorchevuli bolo 20 tslis ganmolobashi pirks pipitebis, agretsodebuli vinilebis gaqidva gaizarda ramdenjerme. ვიდრე გასული 20 წლის განმავლობაში იყო. ფესალნები, მიმეს, იმიტომ დისკები ხან იფხაჟნება, ხან აუარება პრობლემას მოკლედ. ამ გრამ ფირფიტებს ამერწმუნეთ,
მე დიდი ხნის მსმენელი ვარ, ისევ ჩემი ძმისწავლობით მას ძალიან უყვარდა კლასიკა და მუსიკა, მან შემაყვარა და დამერწმუნე, ამას არაფერი არ შეედრება ქვეყანას. თქვენ საბჭოთა პერიოდში გამოცემული დისკები გაქვთ თუ წარმოებას გულისხმობთ თუ უცხოურები გაქვთ შემორჩენილი დისკები? ნაირი მაქვს. ორი გამოცემის, აი რაც ადრე გამოდიოდა და უცხოური და ქართული და ყველაფერი მაქვს საერთოდ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. ნამდვილი მელომანი ბრძანებული ხართ. შეგიძლიათ თქვენც დაგვირეკოთ თუ სურვილი გაგიჩნდებათ 240-95-92-92-92-92. თქვენთვის რა მნიშვნელობა აქვს და დღესდღეობით ამობენ რომ არა მხოლოდ ის ჟღერადობა რომელიც ფირფიტისგან მივიღეთ და სხვანაირია ვიდრე ციფრული მუსიკა, ამას გარდა კიდევ მუსიკის მოსმენის რიტუალის ერთი ნაწილი იყო რომელიც რაღაც ატმოსფეროს ქმნის, იმისა რომ შენ ფირფიტას იღებ მტვრისგან წმენდ, შემდეგ ნემს დაადებ და იწყებ მუსიკის მოსმენას. აი ესეთი დამოკიდებულებითაც არის ხოლმე მელომანი ამ ყველაფრის მიმართ აღჭურვილი. დილამშვიდობის ამ მოგესალმებით კიდევ ერთხელ გამარჯობა. რა კარგი საკითხია, სათაშორის მე მაგ თვითონ თვითსაკრავი Leader 306. დიახ. მონო. ესეთი კარგი იყო, ესეთი კარგი ხმა ქონდა, საერთოდ მან 33 არის ფიტები. მაქს ქართულებით, ოპერის, ისეთი ფიტები თავკერო უცხოურით, აი არ ვიცი, მოკლედ ტოტო კუტუნიო და აი 86-იან წლებია, 86-იან ის არის მუსიკა და აი ასე რომ გაქვთ შემონახული. კი, მე ისე მიყვარს, ისე ვფრთხილდები, ასე თქვენთვის არ იყოს, უნდა გადავსო ყოველდღე. კი, გადაცმენა შეიძლება. აი ვაკლაკი, გამახსენეთ, კარგია. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ, დიდი მადლობა. და კიდევ თუ სრული გაქვთ როზე დაგვირეკეთ და დავასრულოთ ამ თემაზე საუბარი 240-91-92 ან 240-92-92. მსმენელი ხაზზია, გამარჯობა, მოგესალმებით, დილამშვიდობისა. გამარჯობა. მართლა აქვს ხვანაირი ჟღერადობა, მე მახსოვს, აი ხო მე ჯერ ჩემ მაგალითს მოგიყვები და მე თქვენი აზრი გვითხარით. ჩემ შემთხვევაში კერძოდ როკ მუსიკას უკავშირდებოდა და ლედ ზეპელინს. მე მახსოვს, როცა პირველად კომპაქტ დისკები შემოვიდა, გადავირიეთ, გავგიჟდით ყველას მოგვეწონა, რომ ფონი არ ქონდა, კაპაწგუბი არისმოდა და დიდი ხნის განმავლობაში რა უსმენდი, შემდეგ მოხდა ისე რომ ფირფიტა დავდე იგივე კონცერტის, მოვისმინე და უცბად ვიგრძენი რომ აბსოლუტურად სხვანაირი ჟღერადობა იყო, გაცილებით სავსე და მსუყე მიუხედავად თავის კაპაწგუბისა. თქვენ როგორ ფიქრობთ, სხვანაირი ხმა აქვს? ალო. დიახ, დიახ. სხვანაირი ხმა კი აქვს, მაგრამ იცით რა, მე მქონდა პატეფონი. დიახ. ხო და გამიფუჭდა და მაქს გიზო ნიშნიანიძის ნაჩუქარი პაემანი ვერაზე თვითონ გადმომცა საჩუქრად. დიახ. და ვეღარ დამეკრია და ესე წინს რო. სამწუხარო არ შეიძლება პატეფონის გაკეთება, მე ვერ გეტყვით სამწუხარო და არა ვარ ამ სპეციალისტი. არ ვიცი, აბა სადღა ხელოსანი მაგისი. დიახ. ბოდიში, ბოდიში. პირიქი, დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. მადლობთ. დიდი მადლობა. კარგი, დავასრულოთ ამ თემაზე საუბარი დღეს. თუმცა მე მგონი კიდევ ერთი მსმენელი იქნება ხაზზე და ამის მერე დავასრულებთ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღეს ეგრეთ წოდებულ ვინილზე საუბარი დავიწყეთ, იმიტომ რომ გასული წლის სტატისტიკა მაჩვენა, რომ ფირფიტების, ვინილოვანი ფირფიტების გაყიდვა შარშან იყო ბევრად მეტი, ძალიან ბევრად მეტი და იყო მაქსიმუმი, რაც კი ყოფილა ბოლო 20 წლის განმავლობაში, ეს მსოფლიო მასშტაბით გულისხმობდა, არა საქართველოში. დილამშვიდობის ამ მოგესალმებით, გამარჯობა. ალო. გამარჯობა. იცით მე ახალ გირეკავთ რაიონიდან, ვარ 70 წლის კაცი. ფირფიტებს ვაგროვებ სტუდენტობიდან, აქ ძალიან აქტიურად მაქვს ყოველნაირი ფირფიტა და ფირფიტით ეს ვინილის ფირფიტა წარმოადგენს ყველაზე საუკეთესო საშუალებას, ყველაზე აი ესეთი ჭეშმარიტად შენახული ჩანაწერისა. დიახ, დიახ. ვერცერთი ამას ვერ შეეძლება, ვერც ციფრული და ვერც ველის, მაგრამ ველის ამის მერე ამ ვინილიდან მიღებული მუსიკალური ინფორმაციის მერე მოდის მაგნიტოფონზე ჩაწერილი მუსიკა. დიახ, დიახ. ანუ ფირზე ლენტზე ჩაწერილი. ამ ციფრულს, ციფრულში იკარგება ძალიან ბევრი რამე, ამას სპეციალისტების აღნიშნული. კი ბატონო, სპეციალისტების და მეცნიერების დონეზეც ამას ამტკიცებენ, რომ ის რაღაც სიხშირეები და რაღაცები იკარგება ციფრული შემთხვევაში. იკარგება ძალიან და ღარიბდება, მწირდება ინფორმაცია მუსიკალური. დიახ, დიახ, დიახ. მართლაც ძალიან ამაზე ძალიან ბევრი მისაუბრია მე სპეციალისტებთან. ერთი ერთის მასალეთ შენახვის თვალსაზრისით. ალო. დიახ, დიახ, გისმენთ, ეთერში ხართ. შენახვის თვალსაზრისით.
ხარჯით, ფირფიტა თვითონ ფიზიკურად წარმოადგენს ყველაზე საუკეთესო შენახვის ინფორმაციას და წარმოადგენს ერთგვარ ფიზიკურ ძეგლს ამ ინფორმაციისას. Ფიზიკურად აი ადამიანს მონუმენტი აქვს. ასეთივია ფირფიტა ამ გერითი ინფორმაციისა. მონუმენტი ძეგლი მუსიკას, მოდი ასე დავარქვათ ჩვენ ვინილებს დღეს. Diah, დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. Კიდევ ერთი მსმენელის ხმა მესმის, გამარჯობა, დილამშვიდობისა, მოგესალმებით. დილამშვიდობისა. გამარჯობა. მე ვარ ძველი მელომანი, 80 წლის კაცი ვარ და დიახ, მაქვს ფონოტეკა, ესე იგი ყველანაირი ჟანრის მუსიკა მაქვს. დიახ, დიახ. ესე იგი ფოლკლორი, ინსტრუმენტალური კლასიკური, ოპერა ჩემი საყვარელი ჟანრია. დიახ. ეს მესები მაქვს რაღაცა გადასარი ესე იგი ჩანაწერები და ესე იგი მაგრამ აი ეს ამ კომპაქტ დისკებმა წაგულეკა, იმიტომ რომ თავისთავად ხარდია, იმიტომ რომ ტექნოლოგიურ განვითარებას. დიახ. მართლაც არ არის ეს ნემსების პრობლემაა რაღაცა და არის ხო ნემსების პრობლემა მაინც დღესდღეობით. პრაეგრევატელის მე მაქვს ძველი პრაეგრევატელი ეს ვეგა, ნუ ახლა მაგენი აღარ გამოდის უკვე და კი მე მახსოვს მე თქონა ბავშვობაში. ერთად რომ და ხანდახან მენატრება კიდეც მაგრამ რაღაცა რუკანიდატი აგებეც რუსები რო ეტყვიან. დიახ. ხო და აი ეს თუ შეიძლება მაგის თუ აი ამ თქვენ როგორ ფიქრობთ ფირფიტის მოსმენას მხოლოდ ჟღერადობის მხოლოდ ჟღერადობაზე არ საუბრობენ ანუ რიტუალზე საუბრობენ რაღაც ბრჭყალებში მაგიურ რიტუალს ეძახიან რომელიც მოაქვს ფირფიტის მოსმენას თავისი დადებით და ჩართვით და გამზადებით მუსიკის მოსასმენად შემზადების რიტუალი არის ასე ასეც განიხილავენ ხოლმე დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ დიდი მადლობა თქვენ. კარგი, დავასრულოთ ამას საუბარი, რადგანაც დაინტერესება საკმაოდ დიდი იყო კიდევ ერთი მსმენელი. გამარჯობა, დილამშვიდობისა, მოგესალმებით. დილამშვიდობისა. ბატონო გაბრიელ. დიახ, მოგესალმებით. ყოველიეს და ესე იგი, მაქვს რა თქმა უნდა შენახული ყველაფერი, მაგრამ ეგრეთ წოდებული რო ახსენა, ეგან გრამაფონი, ანუ პატეფონი, ჩემი დიდი პაპის ნაკონი, უნიკალური ჩანაწერი ძველებური. ფიტებით მოყარეს სამწუხაროდ და სოფლიდან და მოხდა მასე, მაგრამ ეს საბჭოთა გამოშვება და ეგეც წოდებული რადიოტექნიკის თავისი ყველაფრით მაქვს რა თქმა უნდა შენახული და აი ბაბინებიც მაქვს ფათაშორისის ძველი რომელიც ფრინვალეთ მუშაობს და რა ვიცი უნდა დეკა მაქვს ასევე კენ მუზეუმი ქონიათ სახლში არა მუზეუმი არ არის მაგრამ დეკა მაქვს პოლუპროფესიონალი ნაკამიჩის რომელიც დღესაც ძალიან მაგრად მუშაობს მახსოვს მე მახსოვს ეს ყველაფერი ბავშვობაში ჩემი ოცნება იყო და ნაწილი მქონდა ნაწილი ვერ მეღირსა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიცი აი ამ იმაზე გამახსენდა გარის უკაჩოვის სიმღერა რომ მოყარეს მეთქი რო თქვით რო что ж вы ბოჯიკ პატაპილი გადი კი ბატონო არის ასეც სიმღერა ცნობილი შანსონი გრაფია ბრიგოზე ნანი იგური წელმი სალონ დიდი მადლობა გაიხარეს მადლობთ რომ დაგვირეკეთ. კარგად გძანდებოდეთ. დიდი მადლობა ყველას. ჩვენ შევეცდებით უახლოეს მომავალში თუ სურვილი და ინტერესი იქნება, რა თქმა უნდა, ამ თემაზე საუბარი განვაახლოთ. ოღონდ შესაბამის სტუმრებთან ერთად. შეიძლება ამაზე უფრო მეტი ყურადღების გამახვილება. თქვენ ყველას ძალიან დიდი მადლობა რომ ამ თემაზე სასაუბროდ დაგვირეკეთ და ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში.